აუ, ძალიან მაგარი რაღაცა მოვიტანე პროსტა. სად იყავი გოგო, გული რო გაქვს ამოვარდნილი? ვეღარ სუნთქავს კაცო. ნახე რა მაგარი ნაძვის ხე დავითრიე. კურიერმა მოიტანა და გამოვართვი. საქართველოშია წარმოებული და ხელნაკეთია თან. აუ რა მაგარია. ჩემ ოთახში დავდგათ შეიძლება? შენ ოთახში კი არა ბიჭო, დავდგავთ აგერ ზალაში. დედა. ერთი კვირაა გეხვეწები ნაძვის ხე დავდგათ მეთქი. ხო არ გინდოდა? ხო და დავიდგავ ამას ჩემ ოთახში. როგორ არ მინდოდა, მაგრამ ის ძალიან ძღონკი ნაძვის ხეა გენაცვალე. ეს კიდე ნახე რა ლამაზია. ტყუილად ეფერები. ჩემ ოთახში ვდგავ. ომარიკო, შენ კიდე ძველ ახალ წელს დაგიდგავ, კაი? აუ, კი, ძალიან მაგარია. ომარიკო, მიდი აბა შეაერთე გავტესტოთ. თან 16 ფერში ანათებს, იცი? თავისი პულტი აქვს. შეგიძლია რომ აციმციმო. აუ, ძალიან მაგარია პროსტა. ჩემ მეგობრებს არავის არ ექნება ესეთი ნაძვის ხე. იყიდონ მერე მე ხო არ უშლი. Instagram და Facebook გვერდებია, მიწერენ და აარჩევენ როგორსაც უნდათ. მიუტანს მერე კურიერი სახლში. ანასტასია, ესე იგი არ დგავ ხო მაგას ზალაში? კი ბატონო, გამოვიტან მაშინ მე იმ ძველს. მტვრიანს, მძიმე როა და 3 საათი რო უნდა აწყობას. ინგა, ორივე ვიცით რომ ეგ ნიანგის ცრემლებია. ვაიმე თუ არ დადგავ ერთი შენი ჭირიმე რა. ანასტასია, ვი დაუძინია. ამას მე წავიღებ მაშინ. წითელია გინდ თუ, გამოგიჭირე.